კანონმდებლობის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ფიზიკის ინსტიტუტში იმყოფებოდა, სადაც მაღალ გამდიდრებული ურანის რეპატრიაციის პროცესს დაესწრო. პროცესი აფუძულად დაედო 2014 წლის 25 მარტის ბირთვული უსაფრთხოების ჰააგის სამიტის კომუნიკე, რომელიც სახელმწიფოებს ავალდებულებს მიიღონ შესაბამისი ზომები ურანის მარაგის შესამცირებლად. საქართველოდან გადის გამდიდრებული ურანი და როგორც საერთაშორისო წესებით არის დადგენილი, ის ბრუნდება წარმომშობ ქვეყანაში. შესაბამისად, ჩემს ზურგს უკან მდებარე კონტეინერში განთავსებულია ახლა. რა თქმა უნდა, დაცული უსაფრთხო აბსოლუტურად გამდიდრებული ურანის წყარო, რომელიც დღეს გადავა აეროპორტში და შემდეგ თვითმფრინავით გადაზიდული იქნება რუსეთის ფედერაციაში.